გაიაქტიურე ზამთარი და ჩაირთე სილკნეტის ახალი მობილური პაკეტები, შექმნილი სპეციალურად ზამთრის სეზონისთვის. აკრიფე ფიფქი 022 დიესი, შეარჩიე შენზე მორგებული 90 დღიანი პაკეტები და გამოცადე 7-ჯერ სწრაფი ინტერნეტი მთელ საქართველოში. 30 გიგაბაიტი ინტერნეტი, უნლიმიტო ინტერნეტი, უნლიმიტო სასაუბრო, პლუს უნლიმიტო SMS-ი, ან სრულად უნლიმიტო პაკეტი. მოიმარაგე მეგაბაიტების სამითვით და გაატარე სასრიალო სეზონი უსაზღრო ინტერნეტ შესაძლებლობებით.